გამჭვირვალობის ინდექსით საქართველოს ევროპის საუკეთესო ათეულშია, მსოფლიოში კი მე-12 პოზიციაზე დაწინაურდა. მთავრობის გამჭვირვალობით ჩვენი ქვეყანა უსწრებს დიდი შვიდეულის 6 ქვეყანას ევროკავშირის შენგენის ზონისა და ნატოს წევრ 29 სახელმწიფოს. აღნიშნული რეიტინგი ამერიკული ორგანიზაციების Trace International-ისა და საერთაშორისო საბიუჯეტო პარტნიორობის თემატურ კვლევებს ეფუძნება. მაკუნა აბულაძე გიამბობთ. გამჭვირვალობა ეს არის ის პრინციპი, რომლითაც მთავრობის მეთაური ხელმძღვანელობს და რის გამოც ირაკლი კობახიძეს მის გუნდთან ერთად აქვს ამბიცია ჩვენი ქვეყანა ყველა მნიშვნელოვან რეიტინგში მოწინავე ადგილზე გავიდეს. საქართველოს მორიგი აღიარებაც მთავრობის გამჭვირვალობას ეხება. ჩანდლერის ინსტიტუტი კარგი მთავრობის 2025 წლის ანგარიშში გამჭვირვალობის ინდექსს აქვეყნებს. მე-12 ადგილი მსოფლიოში და ევროპის საუკეთესო ათეულში მე-9. ეს საქართველოს ახალი პოზიციებია. მთავრობის გამჭვირვალობით ჩვენი ქვეყანა უსწრებს დიდი შვიდეულის 6 ქვეყანას, ევროკავშირის შენგენის ზონის და ნატოს წევრ 29 სახელმწიფოს, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებს, დიდ ბრიტანეთს, კანადას, იაპონიას, საფრანგეთს, შვეიცარიას, პოლონეთს, ლატვიას, ლიეტუვას და ბელგიას. მსოფლიოს საუკეთესო 12-ეული კი ასეთია: შვედეთი, ახალი ზელანდია, ნორვეგია, ფინეთი, დანია, ნიდერლანდები, ავსტრალია, გერმანია, ირლანდია, ესტონეთი, სინგაპური და საქართველო. მთავრობის პოლიტიკა გაცხადებულია, რეფორმები, რომლებსაც მოაქვთ კონკრეტული შედეგები. ასეა ამ შემთხვევაშიც და მორიგი აღიარების ერთ-ერთი მთავარი მიზეზი პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებაა. იყოს ხელმისაწვდომი და საჯარო ყველა განკარგულება, რაც თავის მხრივ ხელს უწყობს კორუფციის რისკების დაზღვევას. გამჭვირვალობის ინდექსის ანგარიშში კვლევის ავტორი ორგანიზაცია შეფასებისას დაეყრდნო ისეთ ასპექტებს, როგორიც არის საჯარო შესყიდვების, მთავრობის პოლიტიკისა და გამოქვეყნებული კანონების გამჭვირვალობა. ამას რასაკვირველია უკავშირებთ იმ რეფორმებს, რომელიც განხორციელდა ბოლო პერიოდში. მთავრობის ნებისმიერი გადაწყვეტილების ნახვა შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს და ასევე აღნიშნული ხელს უწყობს კორუფციასთან ბრძოლას. გამჭვირვალობა არის ის პრინციპი, ერთ-ერთი მთავარი ძირეული პრინციპი, რომელთაც ხელმძღვანელობს დღევანდელი ხელისუფლება. საქართველოს აგრძელებს კეთილსინდისიერი მართვის პრაქტიკაზე დაფუძნებით ეკონომიკის განვითარებას და პოლიტიკის შემუშავებას და პოლიტიკის გატარებას მოსახლეობის კეთილდღეობის უზრუნველსაყოფად. როცა საქმე საქართველოს წარმატებას ეხება, ყველაფერს ფაქტები ამბობს და ამ ფაქტების აღიარება უწევთ ევროპულ ორგანიზაციებსაც. მიუხედავად იმისა, რომ ხშირად უსაფუძვლო კრიტიკა ისმის ბრიუსელიდან, მმართველი პარტიის წევრებისთვის მსგავსი აღიარება მხოლოდ იმის დასტურია, რამდენად სწორია მთავრობის პოლიტიკა. პოლიტიკა, რომლის მთავარი მიზანიც დემოკრატიული, გამჭვირვალე და სამართლიანი პრინციპებით მოქმედებაა. ობიექტურად შემფასებელი ევროჩინოსამიც კი ვერ არიდებს თვალს იმ პროგრესს, რომელიც არის საქართველოში. ესოდენ დიდი წარმატება საიდან მოვიდა? სწორედ იმ ხელისუფლების დამსახურებით, რომელიც დღეს არის საქართველოში. ასეთ მოწინავე მაჩვენებელში დაწინაურების საკმაოდ მაღალი ინტენსივობა აქვს საქართველოს. არაერთი რეიტინგია, რომელიც აჩვენებს, რომ დიღმელაშვილის გამოსვლა სტრასბურგში არის შორს იმ რეალობიდან, რაც საქართველოში არსებობს. საქართველო არაერთი გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციის ყურადღების ცენტრშია. ბოლო 1 წლის განმავლობაში ეს უკვე მესამე კვლევაა, სადაც მთავრობის გამჭვირვალობით ჩვენი ქვეყანა დაწინაურდა. მანამდე იყო ევროპის გამჭვირვალობის ფონდი, რომლის კვლევის მიხედვით საქართველო ევროპაში პირველ ადგილზე გავიდა. კიდევ ერთი აღიარება ჩვენმა ქვეყანამ ევროკომისიის მიერ გამოქვეყნებულ კვლევაშიც დაიმსახურა, სადაც მსოფლიოს საუკეთესო 20-ულში მოხვდა.